ღმერთის და ერის სამსახურში კაპელანი მღვდელი გაბრიელ ბარბაკაძე რუბრიკაში მოწყვარი ჩვენი ეკლესია ასე ვთქვათ ხო მსახურება ჩვენ ქვეყანას და ჩვენი ჯარისკაცებს მსახურებიან ჩვენ ქვეყანას და მინდა რომ აი ეს გაერთიანება იყოს ერისა და სამხედროსა და ეკლესიისა რომ მინდა რომ ყველანი ერთად ვიყოთ წმინდა ილარიონ ქართველი რუბრიკაში წმინდანთა ცხოვრება და სადაც კი მოღვაწეობდა ეს იყო ულუმბოს მთაზე რომში თესალონიკში თუ საქართველოში ძალიან დიდ სიყვარულს და პატივისცემას იმსახურებდა ასეთი ადამიანების მყოფობას ისტორიაში ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა ასეთი ადამიანების მყოფობას ჩვენ ცხოვრებაშიც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ისინი ჩვენ გვისწორებენ ცხოვრებას შეიძლება ახლა წმინდა ილარიონ ქართველი ცხოვრობდა დიდი ხნის წინ მე-9 საუკუნეში მაგრამ დღეს ის მეც მისწორებს ცხოვრებას კვირას 5 დეკემბერს 22 საათზე ყოველკვირეულ ტელეჟურნალში ქრონოგრაფი